სპეციფიკური ჯანმრთელობა და მასთან დაკავშირებული საკითხები სტიგმატიზირებულია. Ეს ნიშნავს იმას, რომ ადამიანებს ცხოვრების სხვადასხვა ეტაპზე ერთდროულად უხდებათ ბრძოლა ფსიქიკურ პრობლემებთან და ფსიქიკური პრობლემების მიმართ არსებულ დამოკიდებულებებთან. Ფონდის გლობალური ინიციატივა ფსიქიატრიაში თბილისი, ბათუმში, გუშინ ფსიქიკური ჯანმრთელობისადმი მიძღვნილი გარბენი გაიმართა, სადაც მონაწილეებმა სიმბოლურად დაძლიეს ის სოციალური ბარიერები, რომლებიც თან სდევს აღნიშნულ პრობლემებს. Да, ჩვენმა შემოქმედებით მაგუნდა რამდენიმე ვიდეო მოგვიმზადა, რომელსაც ახლა ვნახავთ და პირველად დავიწყოთ ნინო აღდგომელაშვილის მონაწილეობით, ვთქვათ, მომზადებულ ვიდეოში, სადაც ის საუბრობს გარბენისა და აღნიშნული გარბენის შესახებ, რაზეც შენ თქვი და ასევე იმ სოციალური ბარიერების შესახებ, რაც დღეს ფსიქიკური ჯანმრთელობის მიმართულებით არსებობს ჩვენ სახელმწიფოში. ვნახოთ ვიდეო და პერიოდულად ასევე რამდენიმე ვიდეოს შემოგთავაზებთ სხვადასხვა სამოქალაქო აქტივისტისა და დარგის ექსპერტების მონაწილეობით. Დღევანდელი გარბენი იყო სიმბოლური და მიეძღვნა, ასე ვთქვათ, ფსიქიკურ ჯანმრთელობას და ადამიანის უფლებებს. იმ ადამიანის უფლებებს, ვისაც ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემები აქვს. იმ ადამიანებს, ვინც ყოველდღიურად ბარიერებს აწყდებიან ცხოვრებაში. ის, რაც ძირითადად ირღვევა, ის უფლებები, ის ბარიერები წამოწია წინ. Მაგალითად, მაზიანებს სტიგმა და დისკრიმინაციული დამოკიდებულება. ყველამ ვიცით, დღეს რომ ამას ხაზი არც გაუსვა, არის ამაზე ბევრი ლაპარაკი, რომ სტიგმატური დამოკიდებულების გამო ადამიანი ნაკლებად აკითხავს ექიმს და მისი პრობლემები ამის გამო ღრმავდება და მწვავდება. ცხოვრების გზაზე ყოველი მეოთხე ადამიანი, საერთაშორისო სტატისტიკის მიხედვით, ხო, მსოფლიო სტატისტიკით, ცხოვრებაში ერთხელ მაინც დგება ფსიქიკური პრობლემის წინაშე, ხო? ეს შეიძლება იყოს დეპრესია, ახლობლის წასვლით გამოწვეული, ან რაიმე კატასტროფაში მოყოლით. არავინ იცის, არავინ ვარც დაზღვეულები, ამიტომ მეტი თანალმობა და მეტი თანადგომა უნდა გამოვიჩინო და მეტი გაგება ამ ადამიანების მიმართ, რომ მათ არ შეიზღუდონ ეს თავისი უფლებები და ასე ვთქვათ, თანაბრად იყვნენ, თანაზომიერად საზოგადოებრივ ცხოვრებაში ჩართულები. ეს იქნება განათლების სფერო, ეს იქნება სამედიცინო ჯანმრთელობის სფერო, თუ ნებისმიერი დასაქმების სფერო, ჩემო ბატონო. ასევე ჩვენს ქვეყანაში მაგალითად ერთ-ერთი მნიშვნელოვანია, რომ ეზღუდებათ პირადი ცხოვრების უფლება, ოჯახის შექმნის უფლება, რაც არასწორია, ყველას გვაქვს ეს უფლება. სერვისებზე ხელი არ მიმიწვდება სხვების თანაბრად. ასეა ეს კი. განათლებაშიც, ჯანდაცვის სფეროშიც, დავიცი, დასაქმების სფეროში პირველ რიგში. ჩემ ნაცვლად გადაწყვეტილებას კვლავ სხვები იღებენ. ესაც ვიცით, რომ ასე არის და ასე არ უნდა იყოს. სტიგმა არა მხოლოდ საზოგადოების მხრიდან არის, არამედ არსებობს თვით სტიგმა და არსებობს პროფესიული სტიგმა, პროფესიონალების მხრიდან სტიგმა. ადამიანს თუ თვით სტიგმა შეუმცირდება, დროულად შეძლებს თავისი ნიშნების იდენტიფიცირებას. ბევრი ადამიანი ამ თავისი პრობლემის გამო ოჯახებს, ასე ვთქვათ, გამწესებული ყავთ ფსიქიატრიულ დაწესებულებებში წლების განმავლობაში. მკურნალობა შეიძლება მწვავე ფაზაში მიიღოს საავადმყოფოში და მერე უკვე გამოვიდეს და თემში მიიღოს, ხო, ეს მკურნალობა. მაგრამ ვერ მოახდენ ამ საწოლების შემცირებას, ამ დიდი საავადმყოფოების დაპატარავებას, თუ არ იზრუნე გარეთ შესაბამისი ინფრასტრუქტურის შექმნაზე, ხო? ეს არის საცხოვრისი. ამ ადამიანებს, ვინც წლობით აქ ცხოვრობენ, იმიტომ ვერ გამოდიან გარეთ, რომ საცხოვრებელი უკვე აღარ აქვთ, ახლობელმა გაუყიდა ან ოჯახის წევრები უკან არუშვებენ, ხო? თუ აი ეს ნაწილი მოუწესრიგეთ, მერე უკვე სხვა, ასე ვთქვათ, ფსიქიკური ჯანმრთელობის სფეროს სპეციალისტები, ეს იქნებიან სოცმუშაკები, ოკუპაციური თერაპევტები, იზრუნებენ, რომ მათ უკვე აღუდგინონ ცხოვრებისეული უნარები, იმიტომ რომ დავიწყებული აქვთ უკვე, რას ნიშნავს დამოუკიდებლად ცხოვრება, ამ ადამიანებს აღარ ახსოვთ. როგორც კი გარეთ გამოვიყვანთ ნელ-ნელა და ეტაპობრივად, საქმეც დაიძრება და თან ფსიქოგანათლება, საზოგადოების, ოჯახის, თვითსტიგმის დაძლევა არის ძალიან მნიშვნელოვანი. ახლა კი ნახოთ შემდეგი ვიდეო. ჯანა ჯავახიშვილი ფსიქოლოგი გვესაუბრება ფსიქიკური ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ, საზოგადოებაში გავრცელებული დამოკიდებულებებისა და ტოლერანტობის მნიშვნელობის შესახებ ამ მიმართულებით. თანამედროვე გაგება გულისხმობს, რომ ყველა ადამიანს თავისი მოწყვლადობა აქვს, ზოგს ფსიქოლოგიური, ზოგს ფიზიკური. ესეთი ადამიანი უნდა იყოს ინტეგრირებული საზოგადოებაში და ჩვენ მას უნდა შევუქმნათ შესაძლებლობები, რომ მან თავისთავად განახორციელოს და საზოგადოების წევრი იყოს და ღირსეულად იცხოვროს. სურვილი, რომ შენს ცხოვრებისეულ საცხოვრისის ველში არ იყოს და გარიყო, აი ეს ინერცია დღესაც ძლიერია. განსაკუთრებით ძლიერი ხდება, როდესაც გამოჩნდება ხოლმე, რომ თქვა, ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემის მქონე ადამიანმა, თქვა, რაღაცა კანონდარღვევა ჩაიდინა.
ამდროს იწყება ხოლმე ლაპარაკს, აი რატო დავხურეთ დიდი ფსიქიატრიული საავადმყოფოები, აი ისინი იქ უნდა იყვნენ, არ არის ეს სწორე. კანონ დაღვევას ბევრად უფრო ხშირად აკეთებენ ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემის არ მქონე ადამიანები, უფრო მაღალი სტატისტიკაა. Да, бывает у прохшири арис, родитель психику жамтело без проблем, без коне, а да мия не хтебам, схерпли, а с этого канон дархуевис. Схоре без манзилзе, овел от хадамия, жирт хадамияс, карквал момент читавис, схоре беса, а у психику жамтело без проблем. Сори, ты гари нормалури, ро, схоре без манзилзе, карквал момент читавис, а у психику жамтело без проблема кондес. Психику жамтело без сервиса, бюна, оспина сурат хелмисат доми, географиула хелмисат доми, так иде საკობრივად ხელმისაწვდომი. ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემების მქონე ადამიანები ძალიან ხშირად სიღარიბის ზღვარს მიღმა არიან, სიღატაკეში ცხოვრობენ. ჩაკეტილი წრე იქნება, გვაქვს ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემები, არავარ დასაქმებული და ასე შემდეგ, არავარ დასაქმებული ცხოვრების ხარისხი დაბალი მოხდა, ჩდება ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემები. ამიტომ ფსიქიკური ჯანმრთელობის სერვისების ხელმისაწვდომობა ეს არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემების მქონე ადამიანები საზოგადოებაში ინტეგრირებული იყვნენ. მე მომხდარა რომ რა ერი, რა ბერი, რა ხელისუფლება, ერთი სისტემა ვართ და რასაკვირველია, იქ არ არის ანუ ცხო პლანეტელები, რომ სხვა წარმოდგენებით მიდიოდნენ, ხო? ხალხიდან მიდის ადამიანები მიდიან ხელისუფლებაში. ამიტომ ალბათ აქ პროფესიულ თემს, არა მარტო პროფესიულ თემს და იმ ადამიანებს, ვისაც ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემები აქვს და მათი ოჯახის წევრებს განსაკუთრებული, ასე ვთქვათ, მისია აქვთ იმისთვის, რომ კონტაქტში იყვნენ გაწოლების მიმღე პირებთან და თავის ინტერესების დაცვა, ასე ვთქვათ, რეგულარულად აკეთონ. თუ ოჯახში ისეთი ტოლერანტული კულტურა არის, რომ ოჯახი ტოლერირებს განსხვავებულს, ოჯახი ტოლერირებს განსხვავებული შესაძლებლობების მქონე ადამიანს, მაშინ ბავშვი ამას ითვისებს. Да, ოჯახის მერე უკვე სკოლა არის, ის სარბიელი, სადაც სკოლაში უნდა იყოს ტოლერანტობის კულტურა. არსებობენ ადამიანები, ვისაც აქვს ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემები და ეძებენ დახმარებას პროფესიულს. არსებობენ ადამიანები, რომლებსაც აქვთ, აცნობიერებენ ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემებს და არ მიმართავენ, აი სწორედ ძალიან დიდი ხვედრითი წილი აქვს, ბარიერი არის სტიგმა, თვით სტიგმა და არიან ადამიანები, რომლებიც ვერც კი აცნობიერებენ, მიუხედავად იმისა, რომ სიმპტომები აქვთ. საზოგადოებას თავის მხრივ ცდილობს, რომ გარიყოს, სამსახურში არ მიიღოს, ამბობს, მე ასეთ თანამშრომელი არ მჭირდება. ამ დროს პირიქით არის, თუ ჩვენ ყოველ მეოთხე ადამიანი ჩვენი საზოგადოებიდან, სამსახურებიდან და უმაღლესი სასწავლებლიდან გავრიყავთ, ვიღადავრჩებით, გავთითოკაცდებით, რა ფასი ექნება მაშინ ასეთ ცხოვრებას, არატოლერანტულს და ფაქტიურად ფაშისტურს. ჩვენ შემდეგი ვიდეოც უნდა გაჩვენოთ, სადაც მთავარი საკითხი შეეხება დანაშაულს და მოზარდებს. ესეც სათაურია და ასევე მთავარი გმირი ვიდეოს ქეთი ფილაური ამბობს შემდეგს, რომ დასჯა ყოველთვის გამოსავალი არის, მნიშვნელოვანი არის პასუხისმგებლობის გაზიარება ადამიანებისთვის, რადგან ეს ადამიანები შემდეგ მთლიან საზოგადოებას შეადგენენ, სადაც თითოეული ჩვენგანი ცხოვრობს. ჩვენ შემდეგ და ივანე ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც საქმე ეხება მოზარდებს და სხვადასხვა სახის დანაშაულს, მნიშვნელოვანია პრევენციაზე ზრუნვა და პრევენციის ნაწილში უნდა იყოს საზოგადოების სხვადასხვა წარმომადგენელი ჩართული. დიახ, რა თქმა უნდა, უფრო ვრცლად ქეთი ფილაური თავად გვესაუბრება აღნიშნული საკითხის შესახებ ვიდეოს საშუალებით. მნიშვნელოვანია იმის გააზრება, რომ მოზარდობის ასაკი სპეციფიური პერიოდია, მნიშვნელოვნად განსხვავდება ბავშვობის ასაკისაგან და ზრდასრული ადამიანისაგან. ერთგვარი გარდამავალი პერიოდია, რომლისთვისაც დამახასიათებელია ექსპერიმენტირება დამოუკიდებლობის მოპოვების მიზნით. და ეს პროცესი არ არის ყოველთვის უსაფრთხო, ძალიან მტკივნეული პროცესია. Да, ама ასაკში ძალიან ხშირად ხვდებით წესების და ხშირად კანონის დარღვევის შემთხვევებს. ამ ადგილას ძალიან მნიშვნელოვანია იმ უფროსი ადამიანების როლი, რომლებიც ქმნიან მის საღვდელო გარემოს, იქნება ეს ოჯახში, სკოლაში თუ ზოგადად თემში. მნიშვნელოვანია პასუხისგებლობის გაზიარება და არა დამნაშავის ძიება, იმიტომ რომ ქცევა არ არის ერთ რომელიმე კონკრეტულ ფაქტორთან დაკავშირებული და ამ ქცევაზე გავლენას ახდენს როგორც თავად მოზარდის ინდივიდუალური თავისებურებები, ასევე ის ოჯახი, რომელშიც ის ცხოვრობს, სკოლა, რომელშიც სწავლობს და თემი და სახელმწიფო, რომელშიც ის
ცხოვრობს, ასე ვთქვათ, მულტიფაქტორული გავლენა აქვს და ჩვენი საზოგადოებისთვის დამახასიათებელი რაც შეიძლება გამოვყოთ, რომ მოზარდები ხშირად არ არიან უზრუნველყოფილი მისი ასაკისათვის შესაბამისი აქტივობებით, ხელმისაწვდომი არ არის ის სერვისები, რომელიც მოზარდობისთვის ძალიან მოზარდობის ასაკში ძალიან მნიშვნელოვანია ადამიანისათვის. ცხადია, საზოგადოების ინტერესი, მთავარი ინტერესი უსაფრთხოების უზრუნველყოფაა და ეს რეაქცია გასაგებია, რომ რაღაცა დანაშაულს უნდა მოყვებოდეს სასჯელი. თუმცა გამოცდილება, საერთაშორისო და მრავალწლიანი გამოცდილება ასჩვენებს, რომ დასჯა არ არის ეფექტური და ჩვენ ვიცით, რომ ეს ყველაზე პროდუქტიული წლებია, როდესაც მოზარდები ვითარდებიან, ძალიან ბევრ ახალ რაღაცას სწავლობენ და ეს წლები მნიშვნელოვანია გამოყენებული იქნეს არა დასჯისათვის, მაგალითად დახურული ტიპის დაწესებულებაში, არამედ მათი განვითარებისათვის, რეაბილიტაციისათვის და საზოგადოებაში ინტეგრაციისათვის. პრევენცია გულისხმობს, რომ რაღაცა გავაკეთოთ მანამდე, სანამ არასასურველი პრობლემურ ქცევას გადავეყრებით. და ეს არის ზრუნვა, სიყვარული და ის გარემო, რომელიც განვითარებას ხელს უწყობს. იქნება ეს საგანმანათლებლო სივრცე, იქნება ეს ოჯახი თუ ზოგადად თემი. მე ვფიქრობ, რომ მედიას შეუძლია პოზიტიური მაგალითების ჩვენებით ძალიან მნიშვნელოვანი გავლენა მოახდინოს ამ საკითხთან დაკავშირებით. არ ხდებოდეს სტიგმატიზება ან ბრალდება არამხოლოდ თავად მოზარდის, არამედ მისი ოჯახის ან თუნდაც სკოლის ან თუნდაც თემის. ძალიან მნიშვნელოვანია გავიაზროთ, რომ როდესაც ჩვენ ფიქრობთ კანონთან კონფლიქტში მყოფი მოზარდების საზოგადოებაში ინტეგრაციაზე, ჩვენი მიზანი არ არის ვინმეს დასჯა, ჩვენი მიზანი არის პასუხისგებლობების განსაზღვრა და იმ დამცავი ძლიერი მხარეების გაძლიერება, რომელიც ასე ვთქვათ საზოგადოებისაკენ შემოაბრუნებს მოზარდს. ივანე, შემდეგ ვიდეოში უკვე ფსიქიატრი ნინო მახაშვილი გვესაუბრება ცენტრის სინერგიის შესახებ, რომელიც ბათუმში გაიხსნა და რომლის მიზანია მოზარდებსა და ახალგაზრდებში ფსიქოაქტიური საშუალებების ავადმყოფობის და ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემების პრევენცია. შეგახსენებთ, რომ ცენტრი ემსახურება 14-დან 25 წლამდე მოზარდებსა და ახალგაზრდებს და ასევე მათი ოჯახის წევრებს. ჩვენ შეგვიძლია ასევე მისამართით გავუზიაროთ ჩვენს მაყურებელს. ეს არის ბათუმში გორგილაძის ქუჩა ნომერი 12 ბინა 3 და თბილისში ზაქარია ფალიაშვილის ქუჩა 96. შეგვიძლია უკვე ნახოთ ვიდეოს, სადაც ნინო მახაშვილი თავად საუბრობს ცენტრის შესახებ, რა სერვისებს თავაზობთ, გაგაცანი ჩვენ საკონტაქტო ინფორმაცია. ნახოთ აღნიშნული ვიდეო და უკვე შემდეგი ვიდეოთი დაგიბრუნებით. ეს არის ასე ვთქვათ, როგორ ვთქვათ, იცით, ინსტინქტური მოთხოვნილება ადამიანის და საზოგადოების, რომ დაასტიგმატიზიროს, მოიშოროს, დიფერენცირება გაუკეთოს თავის თავს და სხვას, ან დამალოს ის, რაც თვითონ აქვს, მაგრამ ეს არის ინსტინქტური და არა გაზრდილი ადამიანის და გაზრდილი საზოგადოებისა. და ჩვენ სწორედ აი მომწიფებულ საზოგადოებაზე ვლაპარაკობთ, რომელიც აცნობიერებს რა არის ეს სტიგმა და რომელიც აცნობიერებს სტიგმა უნდა დაიძლიოს. ამიტომაც ინფორმაციის მიწოდებით, ფსიქოგანათლებით, გაბედული გამოთქმებით, რომ ვთქვათ, რაღაც ცხოვრების რაღაც ეტაპზე ვთქვათ, დეპრესიული ეპიზოდი მქონდა, ან ინსომნია, ანუ ძილის დარღვევები მაწუხებს, ანუ დახმარების ძებნით და მსგავსი ღონისძიებებით ჩვენ შეგვიძლია რომ თანდათან ასე ვთქვათ, ტაბუ მოვაშოროთ ფსიქიკურ ჯანმრთელობას და ამ პრობლემებს, ესე მგონია. კარგი დახმარების მიღება ორ სვეტზე დგას. ერთი რომ იყოს ეფექტური, ჩემზე გათვლილი სამსახური, სადაც რომ მივალ, თქვა, არ გამაგზავნიან კიდევ სხვაგან, არ დამხვდება რაღაც დიდი რიგები, არ მექნება დიდი გადასახადი, არ მელაპარაკებიან უცნაურ ენაზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მეორე არის, რომ მეც უნდა მინდოდეს ეს. ანუ ეს არის მოთხოვნა და მოთხოვნის დამაკმაყოფილებელი სერვისი. შეამჩნიეთ თქვენ თავში და თქვენს ირგვლივ ის რაღაც ნიშნები, რომელიც გამაფრთხილებელი ნიშნებია, რომ რაღაცა შეიძლება იწყებოდეს ან რაღაცა შეიძლება გაწუხებდეს. და თუ ეს კონცენტრაციის დარღვევა, თუ ეს გუნებგანწყობის დაქვეითება, თუ ეს შფოთვითი ეპიზოდებია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, უნდა რაღაცნაირად ვეძიოთ დახმარებამ. ერთ-ერთი დახმარების ფორმა, რომელსაც ჩვენ გვთავაზობთ, სწორედ კლუბის სინერგია. ეს სახელი დავარქვით იმიტომ, რომ უფრო
გულმი სავალი იყოს ახალგაზრდებისათვის, რადგანაც ასაკობრივი სპექტრი 14-დან 25 წლამდეა ჩვენი სერვისისა. Ქალი და კაცი თავისუფლად მიიღება, ახალგაზრდა ქალი და ახალგაზრდა კაცი, ასევე მათი მშობლები, ანუ ოჯახის წევრები, რადგანაც რა პროცესებიც ოჯახში მიდის ძალიან ხშირად, ბავშვი და მოზარდი ამ პროცესებს რაღაცნაირად გადმოიტანს თავის სხეულებრივ პრობლემაში და ფსიქიკურ პრობლემაშიც. მიიღებენ დახმარებას, მაღალი ხარისხის ფსიქოსოციალურ დახმარებას, არა მედიკამენტს, კარგ ფსიქოლოგიურ და სოციალურ მხარდაჭერას, რომელსაც გაუწევენ ახალგაზრდა სპეციალისტები, კარგად მომზადებული, მაღალკვალიფიციური ფსიქოლოგები და სოციალური მუშაკი, დაკონტრაქტებულია ფსიქიატრის, თუმცა ფსიქიატრი აი გუნდში როგორც ასეთი არ არის, რადგანაც ფაქტიურად არ გვჭირდება. სერვისი არის საპრევენციო. ჩვენ გვინდა, რომ იქამდე ჩავერიოთ, სანამ სურათი გაიშლება. Адамიანი, ვისაც აქვს ემოციური პრობლემები, ვისაც აქვს თქვა მოუწესრიგებელი ქცევა და ვისაც აქვს ამ მოუწესრიგებელ ქცევაში ასე თქვა ადიქტურ პრობლემებსაც გულისხმობ და ეხლა განმარტავ ეს რა არის, ხო? აი ესეთ ადამიანებს შეუძლიათ ჩვენთან მოსვლა. ადიქტურ პრობლემებში ჩვენ გულისხმობთ თქვა ალკოგოლის ზედმეტად მოხმარებას, თქვა მარიხუანის მოწევას, თქვა კლუბური ნარკოტიკების მიღებას, ანუ ექსპერიმენტირებას, თქვა ფსიქოაქტიური ნივთიერებებისა და ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს სხვადასხვა მოდულები, სხვადასხვა პროგრამები, მშობლებისთვის ცალკე ინდივიდუალური ჩარევები, ჯგუფური ჩარევები, რომელიც უფასოა, პროექტი ფინანსირდება ევროკავშირის გამო, იმართება გლობალური ინიციატივა ფსიქიატრია, ესეთი ფონდის მიერ და თბილისსა და ბათუმში ფუნქციონირებს. ეს სერვისი იმ ღრიჭოს, იმ ნაპრალს ავსებს, რომელიც სამწუხაროდ ბავშთა, მოზარდთა და ახალგაზრდათა ფსიქიკური ჯანმრთელობის დაცვის სისტემაში არსებობს. დიახ, ჩვენ კიდევ ერთხელ შეგახსენებთ აღნიშნული ცენტრის მისამართს ბათუმში, ზურაბ გორგილაძის ქუჩა 12, ბინა 3, და ნომერსაც გამოაცხადებთ 0422-24-16-74. ჩვენ ერთგვარი ვარიანტი ბლოკი გამოგვივიდა ფსიქიკური ჯანმრთელობის შესახებ, დარგის არაერთ ექსპერტს მოусმინეთ და მნიშვნელოვანია სამოქალაქო აქტივისტების აზრიც მოусმინოთ, კონკრეტულად ერთი აქტივისტის, ოლგა კალინას, ესე ვთქვა, მისი გამოცდილება ამ სისტემასთან დაკავშირებით, რა პრობლემებს წააწყდა ის ამ სისტემაში და შეგვიძლია ვნახოთ მისი მოსაზრებები და ის ამბობს, რომ ძალიან მნიშვნელოვანია სახელმწიფოს მხრიდან დროული მხარდაჭერა და გამოსავალი, თქვა, ქვეყნის დატოვება და სხვაგან წასვლა არ არის, თუ რატომ ამას ამ ვიდეოდან გაიგებთ. ფიქრობენ, რომ რადგან ადამიანს აქვს გარკვეული ფსიქიკური პრობლემა, ეს ნიშნავს ავტომატურად, რომ ის უნდა იყოს მკვლელი ან პოტენციური მკვლელი. Და ის ცალკეული სიუჟეტები, რაც გადის ჩვენს ტელევიზიაში, სადაც უცებ აი მკვლელობების დროს არის, განსაკუთრებულად სასტიკი მკვლელობების დროს არის მსჯელობა, რომ შესაძლო ადამიანს აქვს ფსიქიკური პრობლემა, აი ეს უფრო აღვივებს საზოგადოებაში ამ შიშს. Ძალიან ბევრი ადამიანი დიაგნოზის მქონე გადის ჩვენთან კონკურსებში, იმარჯვებს კიდეც, გადის ჩვეულებრივად და მუშაობს, ჩვეულებრივად დადის ქუჩებში და არაშავებს, მაგრამ ხო არ წერია შუბლზე, რომ აქვს დიაგნოზი. შესაბამისად, უბრალოდ ეს ადამიანები არ ჩანან და მათ ინტერესებში ესეთი გამოჩენა ტელევიზიაში არ შედის ძირითადად, იმიტომ რომ უცებ შეიძლება თემში იყოს პრობლემები იმის გამო, რომ გაამჟღავნა საკუთარი დიაგნოზი, საკუთარი წარსული. ხშირად ადამიანებს უწევთ საქართველოს დატოვება და საზღვარგარეთ წასვლა, იმიტომ რომ ჩვენთან რომ არ არსებობს ასეთი ნორმალური ხარისხიანი რეაბილიტაციის სერვისი პირველ რიგში, აი გამოსავალი მაშინ არ არის. ანუ ეს ადამიანი არ ბრუნდება, ვერ ბრუნდება საზოგადოებაში და საზღვარგარეთ რეაბილიტაცია არის შეუძლებელი, იმიტომ რომ რეაბილიტაცია საჭიროებს მშობლიურ ენაზე საუბარს და თემში ინტეგრაციას. ეს ვერ მოხდება ვერც საფრანგეთში, ვერც დიდ ბრიტანეთში. ჩვენ გვიწევს ჩვენივე სერვისის და მხარდამჭერი ქსელების განვითარება. პირველ რიგში არის საჭირო დეინსტიტუციონალიზაცია, ანუ სტრატეგიული ხედვა
და აი ამ პროცესის განხორციელება. ეს არის უდიდესი დანაშაული, რაც ხდება ჩვენს ინსტიტუციებში, როცა ადამიანები ყველანაირი უფლებრივი გარანტიების გარეშე წლობით რჩებიან მათთვის დამანგრეველ პირობებში. ეს უნდა შეწყდეს. Ჩვენთან არ არის იმდენი ადამიანი იქ ჩაკეტილი, რომ ეს იყოს რაღაცა ძალიან შეუძლებელი პროცესი. ასეთი დიდი ინსტიტუცია არის რამდენიმე, მაგრამ ეს არ არის შეუძლებელი. Უნდა შეიქმნას ისეთი პატარა ზომის საცხოვრისები, ღია საცხოვრისები, საიდანაც შეიძლება გასულა გარეთ საზოგადოებაში, უნდა იყოს შექმნილი ასევე მხარდაჭერთა ქსელი ამ საცხოვრისების ირგვლივ. Მათ შორის უნდა იყოს სოციალური მუშაკი ძალიან აქტიურად ჩართული ამ პროცესებში. ზოგადად ეს არის სოციალური პროცესი და არა ჯანდაცვის პროცესი, იმიტომ რომ სოციალური ინტეგრაცია ეს არის სოციალური პროცესი და შესაბამისად უფრო სხვა სპეციალისტების ჩართვა არის საჭირო, ვიდრე ფსიქიატრების. Да, сул схва сафехурзе, он да, икос ес шекмнили.